სირიის სამთავრობო ჯარების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ალეპოსთვის ბრძოლა გადამწყვეტ ფაზაში შევიდა. ეს განცხადება სირიელმა სამხედროებმა ამბოხებულთა წინააღმდეგ რამდენიმე წარმატებული ოპერაციის შემდეგ გააკეთეს. ბაშარ ასადის არმიის გენერალ-ლეიტენანტმა ზაიდ ალ-სელეხმა, რომელიც რეგიონში სამთავრობო ჯარების მეთაურია, განაცხადა, რომ ამბოხებულები უნდა დანებდნენ ან უნდა მოკვდნენ და მათ სხვა გამოსავალი აღარ აქვთ. სააგენტო როიტერის კორესპონდენტი კონფლიქტის ზონაში სირიის არმიის მაღალჩინოსნებზე დაყრდნობით იუწყება, რომ არათუ უახლოეს დღეებში, უახლოეს საათებშიც კი შესაძლოა სამთავრობო ჯარებმა ალეპოზე კონტროლის სრულად აღების თაობაზე განაცხადონ. განცხადებას აკეთებენ მოსკოვშიც. რუსეთის თავდაცვის სამინისტროში ამბობენ, რომ ბოლო დროინდელი იერიშებისას ქალაქი 100,000-ზე მეტმა ადამიანმა დატოვა. ალეპოში კი ამ დროისთვის მხოლოდ 2,200 ამბოხებული რჩება, რომლებიც სირიის სამთავრობო ჯარების მიერ ალყაში არიან მოქცეულები. ცნობას, რომ სამთავრობო ჯარები სულ მალე დაამყარებენ სრულ კონტროლს სტრატეგიულად უმნიშვნელოვანეს ქალაქზე, მონიტორინგის დამოუკიდებელი ორგანიზაციებიც ადასტურებენ. სირიის სახელმწიფო საინფორმაციო სააგენტოს სანას ცნობით, სამთავრობო ჯარებმა აღადგინეს კონტროლი შეიხ საიდის და ორ მეზობელ რაიონზე, რის მერეც ბაშარ ასადი ალეპოს 90%-ს აკონტროლებს. წინა კვირაში ასადის ჯარებმა ქალაქის ისტორიული ცენტრი დაიკავეს. ალეპო სირიის სიდიდით მეორე ქალაქია და ბაშარ ასადის მთავარი სამიზნეა ამბოხებულებთან ბრძოლაში. სირიის არმიის იერიში ირანის მიერ დაფინანსებული შიიტური დაჯგუფებების და რუსული ავიაციის მხარდაჭერით ხორციელდება. შეერთებული შტატები, რომელიც ამბოხებულებს უჭერს მხარს, დიპლომატიური გზებით ცდილობს საკითხის მოგვარებას. ამისთვის ამერიკელებმა წინა კვირის მიწურულს კიდევ ერთი შეხვედრა გამართეს ჟენევაში რუსეთის მხარესთან, თუმცა სანამ ამერიკელები ლაპარაკობენ, რუსები ალეპოს ბომბავენ. ანალიტიკოსები აღნიშნავენ, რომ ალეპოს დაცემა ოპოზიციისთვის უძლიერესი დარტყმა იქნება, რა კი ამის მერე ასადის რეჟიმი ქვეყნის უკვე 4 უდიდეს ქალაქს გააკონტროლებს. ამავე დროს ამბოხებულები აცხადებენ, რომ ალეპოს დათმობა მათ შემართებას განაგრძობს ბრძოლა რეჟიმის წინააღმდეგ ვერაფერს დააკლებს.